თბილისში ოდღიანი ვიზიტით იმყოფება ლატვიის რესპუბლიკის პარლამენტის განათლების, კულტურისა და მეცნიერების კომიტეტის წარმომადგენლობა კომიტეტის თავმჯდომარე შეხვდა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე, ასევე შეხვედრა გაიმართა საქართველოს პარლამენტის განათლების კომიტეტის თავმჯდომარესთან. შედგა გაფართოებული შეხვედრაც მხარეებმა ორმხრივი კომუნიკე გააფორმეს ვიზიტის მიზანი. პარტნიორებს შორის ურთიერთობის გაღრმავება და პროფესიულ და აკადემიური პერსონალისტვის გაცვლით პროგრამებში მონაწილეობის მეტი შესაძლებლობის მიცემაა დაგეგმილია ლატვიელი დეპუტატების შეხვედრა განათლებისა და კულტურის მინისტრებთანაც. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ აი ამ ერთობლივი ღონისძიებების შედეგად კიდევ უფრო ინტენსიური გახდება და გააქტიურდება თანამშრომლობა, რომელიც უმაღლეს სასწავლებლებს, პროფესიულ სასწავლებლებს, აკადემიურ პერსონალს, სტუდენტებს შესაძლებლობას მისცემს მეტი გაცვლით პროგრამაში, ერთობლივ პროექტებში მონაწილეობისა.